კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი დავით ქევხიშვილი ყვარელში ამომრჩეველს შეხვდა და საკუთარი პროგრამა გააცნო. მოსახლეობასთან შეხვდა დღისას რამდენიმე ნასვამი ახალგაზრდა გამოჩნდა და შეხვდრის ჩაშლას სცადა, თუმცა ადგილობრივებმა მათი მცდელობა თავიდანვე აღკვეთეს. იფოს ხრის ინფორმაციით შეხვდრის ჩაშლას ალიკა სეფაშვილი, ყოფილი გამგებლის კობა ბურკიაშვილის ცოლისძმა, ყოფილი პოლიციელი ბექა ფორჩხიძე და კულტურის სახლის დირექტორი ზურაბ ნინიაშვილი ცდილობდნენ. საჯარო მოხელეები კი ან ახლობლები ნაციონალებს, ნაციონალურ ძროხს წარმოადგენენ. რომლებიც ხელი შეშაჩილია ახლა მუსიკით და სიგნალებით და ასე შემდეგ და ხალხმა თქვენ დაინახეთ, რომ თვითონ მაცხოვრებლებმა გააგდეს აქედან. მინდა რომ მაქსიმალურად შეხვდეთ ამ ხალხს და გავაცნოთ ის პროგრამა, რომელიცაც თავაზობთ გამარჯვების შემთხვევაში. დღევანდელი შეხვედრით მე ძალიან მოყოფილი ვარ, მიუხედავად იმისა, რომ პატარა ინციდენტს ჰქონდა ადგილი, მაგრამ ხალხის ერთიანობით და ერთად დგომით ჩვენ ამ ყველაფერს გადავლახავთ.